샬롬, მეგობრებო. მოგესალმებით. ყოველს ვაგზელებთ საინტერესო თემის განხილვას. ძინა ვიდეოში თქვენ უყურეთ ისრაელის თემა, რომელიც გონდა ისრაელი და ვისაუბრეთ ისრაელის ოთხი სასაულზე. და მე მინდა კიდევ ისრაელის ყველაზე უმთავრეს სასაულზე, მოდი ვთქვათ ის ის პირველეს სასაულზე, რომელიც არის მე ასე ვთვლი, ეს არის იერუსალიმი, იერუსალიმი, მიorderLinerat, რო ვთქვათ. იცით ესეთი გამოთქმავს ერთ რაბინს, რომ 10 საოცება მიცაგმ ერთ მამს ოფილოზა 9 აქედან იერუსალიმს. და მე ნამდვილად ვეთანხმები ამ რაბინის სიტყვებს, რადგანაც იერუსალიმის მართლა გასაოცარი ქალაქია და ეს არის ისრაელის დედაქალაქი. ის ისრაელის დედაქალაქი იყო და ის ისრაელის დედაქალაქი იქნება მომავალში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩემო კარგებო, ჩვენ გვესმოდეს. Ратоа мишнеловани морцмুনেებისათვის პირველიში იერუსალიმის ნიშნულობის სწოდნა მე უგुलिस მომ ქრისტიანულ მორწმუნებს ადამიანებს ვისაც მიაჩნია თავისი თავი ქრისტიანება და ნამდვილ იესოს მოწაფეებად მათ ეს ძალიან საინტერესო უნდა იყოს და ამიტომ თ მომისვენ ძალიან კარგს ізამთ პირველში მოდი დავიწყოთ ისტორიული ფაქტები თიერუსალიმის შესახებ იერუსალიმის დაბრუნება მოხდა 1967 წელს, როდესაც 6 დღიანი ომი იყო 1967 წლის 7 ივნის მოხდა ისრაელის დაبرუნება ჩემოკარგebo, როდესაც 6 დღიანი ომი ჰქონდა ისრაელს არაბულ სახელმწიფოებთან. ებრაული კალენდრის მიხედვით ეს მოხდა 5727 წელს, 28 years. وزرواي იარი ეს არის ნისანის მეორე თვე, მაგრამ იარი თვითონაც ბაბილონის სახელწოდება, ხოლო ივრი თული სახელწოდება, თანახისებული სახელწოდება ამ თვეს გვია ზივის თვე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თვეა შემოკარგebo. ეს არის ნისანის მეორე თვე და ბიბლიაში ის მოიხსენიება როგორც მეორე თვე, ანუ მეორენერ ზივის თვე. თვითონ ზივი ძალიან საინტერესო სიტყვა და ნიშნავს გაფצინებას. гавציნება ეს შემოკარგება შემოთხვევით არ არის რადგანაც სөდედაც ჩვენ ვიცით რომ ნისანის თვეში მოხდა ებრაელების განთავისუფლება ეგვიპტე ეგვიპტის მონობისგან შემდეგ იყო პერიოდი ზუსტად 59 დღიანი პერიოდი და 50 დღე შაუოძე ღმერთმა გამჩენმა გვიბძათורה ებრაელებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამია და ამ პერიოდს სөდედაც ნისანიდან შაਊოთ, თამდე არის ეს თვე ზივი. ზივის თვე, ეს არის მოსამზადებელი თვე გამწმენების თვეს, ამიტომ უძახიან მაგას. რაბინები ამობენ 59 დღე, ეს არის სულიერის საფეხური, რომელზეც ადამიანი ემზადება, რათა თორა მიიღოს. გამჩენისგან თორა მიიღოს, ანუ იგივე უფლის სიტყვა მიიღოს. არ დამის ზივის თვეში მოქდა შალომ შალომ ხამელეხმა დაიწყო ბეთ ხამიგდაში შენება ანუ მეფე სალომონმა დაიწყო აზრი შენება ზუსტად ზივის თვეში ასევე მოხდა ზივის თვეში ებრაელების დაბრუნება ბაბილონის ტყვეობიდან უდელ მთავალ ესრას მეტაურობით შემოკარება ზუსტად ზივის თვეში მოხდა 67 წელს ივნის ებრაელების ebrailim da ibrunen kontroli Yerusalimze 2000 წლის მანძილზე Israel's ebrailims arkonat kontroli Yerusalimze Yerusalimze da Yerusalim ძალიან მნიშვნელოვანია რატო ეს მნიშვნელოვანი ჩემო კარგებო და რატო არისო arabebi dgesats omobeni Yerusalimze რადგანაც ჩვენ უნდა გვესმოდეს ამ კონფლიქტის მიზეზი არის სულიერი მხარე აქ არ არის მატერიალური მხარე უბრალოდ მატერიალური მხარე ზოგიერთ ადამიანს შეიძლება პირული წარმოძგენა აქვს ის ამოს რომ თითქოს ებრაელებმა წაართვინე მიწები არაბებს და ამიტომაც არაბები ეომებიან. ჩემო კარგებო, სინამდვილე თუ გაინტერესებთ, 1948 წლამდე ებრაელებმა იყიდინ არაბებისაგან ეს მიწები. უმეტესი მიწები ებრაელებს ნაკიდი კონდათ. ამ ნაკიდი მიწების დაკანონება მოხდა როგორც სახელმწიფოთ. ეს თუ ისტორია გაინტერესებთ. მეორე მხარე, რაც იერუსალიმს ეხება, იერუსალიმსაც ძალიან ხვამხარი აქვს. იერუსალიმის მხარე ესა კონფლიქტის მხარე, ეს არის სულიერი კონფლიქტის მხარე. საკვენი მასში გახდობთ, რომ ისლამი, ჩემო კარგებო, თავის ფუნდამენტალურ სწავლებათ მიიჩნევს, რომ ისლამი ყოველაზე აღმატებული რელიგია არის, ის ჯობნის იუდაის, ის ჯობნის ქრისტიანობას. ამიტომ იერუსალიმზე კონტროლი მუსლიმების მხრიდან აღიქმებოდა როგორც გამარჯობა ისლამისა, იუდაიზმისა და ქრისტიანობაზე და ეს ამათ ჯერადო, მაგრამ 67 წელს შესაძლოა იერუსალიმის დაბრუნება და ისრაელის კონტროლქვეშ მოქცევა შეერყა ისლამის საფუძვლები, ისლამის საფუძვლები, რადგანაც ისლამმა დაკარგა ის გავლენა ის რაც მათ ჰქონდა, ამ გამოსო ისლამი აღარ აღემატება იუდაიზმსა და ქრისტიანობას. these cholnyu adamiani religia adamel religet iksa da ratkmaunde es fundamentaluli da radikaluri islamebis atvis es miughebelia amito aris is konfliktri romelits aris dges arabebsa da ebrailebs shoris es konfliktri aris sulieri da amas sulieri mishneloba aks da amis ukandgas tavari mamnebeli hasatani anu igive satana მაშასადამე ჩვენ თვითკით როეს კომპლექსისტული მიღალია, მაგრამ ჩვენ მორწმუნე ქრისტიანებისათვის რა მნიშვნელობა აქვს იერუსალიმი ისრაელიზსა და ქალაქი იქნება თუ არაბების. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემო კარგებო. რადგანაც თვითონ თავად იესო, იეშუა მashiაখি, ანუ იეშუა ხა მashiაখি დაბრუნდება ებრაული იერუსალიმში. და ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემო კარგებო ამას. მოციქულთა საქმეებში ჩვენ ხედავთ რომ შესაძაც იესო ამაღდა ანგელოზებმა უთხრეს მოციქულებს რომ იესოა დაბრუნდება ზუსტად ამ ელეონის მთაზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და იერუსალიმი უნდა იყოს კონტროლი ისრაელის კონტროლ სქუეში. ეს წინასწარმეტყველებაა რ чему კარგი بود და amas ბიბლია ამბობს, ტანახი ამბობს და ჩვენ თუ მიმდევრები ვართ ქრისტიანები და ვაღიარებთ ბიბლიას ჩვენ და ვაღიაროთ ისაც ბიბლიაში დაწერილია. ძინაამდე შემთხვევებში ჩვენ ვიმედვართ ღმერთის სიტყვის ძინაამდე და ჩვენი მოrzმუნეობა კაპიკის ფასია. უყო და ზაქარია როგორც წესც წესერმატყული ამ წესერმატყულებას. ძალიან მნიშვნელოვანი წესერმატყულებას ამბობს ზაქარია წესერმატყული ეს მე 12 თავის 2-ის მე 3 მუხლი. ახაა გავხდი იერუსალიმის მათროבל ფიალათ ყველა გარემონცული ხალხისათვის. და იუდასათვისაც როცა ალყაში იქნება იერუსალიმი. და იქნება იმ დღეს დაავადგენი იერუსალიმის ძ ძიმე ყვად ყველაგარე მონსოლი ხალხისათვის. ხვდებით? თავად გამჩენილი გააკეთებს იერუსალიმის ისე, რომ ყველა ერი წაიბურძიკებს. ყველა ერი შეგულიცხება ყველა ამერიკა, რუსეთი, ჩინეთი, ყველა ერი წაიბურძიკებს იერუსალიმზე. და ახლა მნიშვნელოვანი ჩემო კარგებო ქრისტიანული პოზიცია თუ ქრისტიანული პოზიცია აغيერებს ისრაელის იერუსალიმს როგორც ისრაელის ძედაქალაქად, ის არ წაიბორძიგებს. ამაშია ჩემო კარგებო, წინასწარ მოთხრობის საიდუმლოება ამაში მდგომარეობს. ქრისტიანმა რომელმაც ის იერუსალიმი, ეს არის ისრაელის ძედაქალაქი და აغيერებს, ამით ის એમ ხრობს ღმერთის სიტყვას და ღმერთის სიტყვის მიმდევარი და გამცადებელია და ესაა ძალიან მნიშვნელოვანი ჩემო კარგებო, რომ ბოლო დროს ეს კონფლიქტი იქნება ამაზე ამოს თავად ბიბლია რო ერებიც კი აღგება იერუსალიმის ძინა ამდენ რადგანს დადგება ის და როდესაც იწყვის ზოგიერთები პოლიტიკოსები ან ვიღაც ვიღაცები რო დავიღალეთ ამ კონფლიქტით მოდი რაღაცნაირად გავაკეთოთ და მოდი იერუსალიმში გავყოთ აი ახარ უნდა მოხდეს ჩვენი ჩაძინება აემ დროს უნდა მოიღოს ეკლესიამ და ქრისტიანებმა ხმა და ებრაელებს დაუდგეს ებრაელებთან ერთად თქვას იერუსალიმი ეს არის ისრაელის დედაქალაქი ადგანს მასიახი მოვა იერუსალიმში ისრაელის დედაქალაქი ებრაულ ისრაელში ესა ძალიან მნიშვნელოვანი დაავადგენი იერუსალიმ ძიმეთქვათ ყველა გარემოცული ხალხს ეს და ყველა ვინც აწევს საסטיკა დააზიამდება მის ნამდ წინ მისის ყველა ხალხი აღდგება ანუ ყველა ადამიანი ვინც განაცვითავს იერუსალიმის დაყოფას საპოლოჯამში დამარს ხდება აქ წერია სასტიკად დაზიანდება. სასტიკად დაზიანდება, რადგანაც ყოლა ეს ადამიანი, ვინც იერუსალიმის ძინაამდე გამოდის, როგორც ისრაელის დედა ქალაქის ძინაამდე აოცებლა დაზიანდება და განადგურდება საბოლოო ჯამში. და ეს არის ჩვენი გაფრთხილება ჩემო კარგებო, რომ ჩვენ ვიყოთ ფხიზლად. რადგანაც ეკლესია უნდა იყოს ისრაელის გვერდით. მე მჯერა, ამის რომ დადგება ის ზოროსაც ეკლესია მთლიანად დადგება ებრაელების ხარეს და ისრაელის ხარეს იქნება. და მე ამის მჯერას, რადგანაც პირველი საუკუნის ეკლესიაში იყო ებრაელებიც და ქრისტიანებიც. ერთად იყვნენ, ერთად აღნიშნავდნენ დღესასწაულებს, ფესახ, შაუოts, შაბათ. და იყო ერთ, ერთად ერთად იყვნენ ეს. ამას ქრისტიანული ისტორია გვასწავლის ჩვენ. მეორე ადგილი, რომელიც მე დღეს მე მინდა წაგიკითხოთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, შემოკარგე, ეს არის დავით ხამელეხის თეჰილიმი. იヴრითულ თეგილიმში ეს არის 132 თეგილიმი ხოლო ქართულ ტრადიციულ ქრისტიანულ ბიბლიებში ეს არის 121 ფსალმუნი. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რამ ეს გვავს ჩვენ დავით და ამას მე მინდა უყურადღებამ მიაქციოთ. ილოცეთ იერუსალიმის შვიდობისათვის. და უზრუნველოთ იყვნენ შენი მოყვალლები. יודיט דאסיה של שלום ירושלים ישלאו אוהוייך של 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 זייער סאנטרס סיטקווה של עס מארטו נוצואר איז שלו עס איז תחowna рад שנ גולס פעלד גינדט און פאקטירא דאוויד חאמלעחי צו וואמסס און גיוו דאוויד מפה צו געוונעבערו ცხოვეთ თელი სული და გულით გამოსთხოვეთ იერუსალიმის შвидობა რადგანაც იერუსალიმის შвидობა ეს არის მასიახის მეფობა და ეს არის მსოფლიო სიმშვიდობა ჩვენ უსტავსი იუდაიზმიც და ქრისტიანობაც სანამ მასიახი არ მოვა მანამდე დედამიწაზე შвидობარ იქნება და ზუსტად დავით ხამელეხი ამბობს ერთადერთი მშვიდობის გარანტი იერუსალიმში ეს არის მასიახის მეფობა და სუთად მასიახის მეფობა არის მშვიდობა შემოკარგebo თેલી სופლიოსათვის და უყولات როგორც წერს მე დავითი მეშვიდე მოხში მშვიდობა იყოს შენს კეთლებში და უსაფრთხება შენს ციხეს იმაგრებში ჩემი ძმებისა და მეგობრების გამო وانბო მშვიდობა შენ და ძალიან მაგარ სიტყვებს ამ 25-ში ჩემი ძმებში იგულისხმობა იუდეველები ისრაელიანელები ყол მეგობრებში გulisqmba схaerebi, adamieni morzmuneebi, chemokargebis wisats uqvars Israeli da Yerusalemze gulisqers. Mat gamovam up Davitiabuls. Mat gamovam up fidobashen da Shalom alechem. Es zaliya mishnolovani sitqvebia chemokargebi, zinastan metqolori sitqvebia. ან ამ სამონების წარმოთкви შემდეგ 3000 წელია გასული ზუსტად და ამ ეს სიტყვები არ კარგავს აქტუალურობას. შედობაშენდა. უფლის ჩვენი ღმერთის სახლის გამო გისურვებ შენ სიკეთეს. უფლის ჩვენი ღმერთის სახლის გამო ეს ყოლა მივიცეთ რომ ჩემო კარგებო მეithamigdashi რომელიც აშენა მეფე შლომომ ანუ იუემფისოლომონ აშენა იერუსალიმში. там мигдаши тазрис ფუნქცია რა იყო тазარ შე იყო უფლისთან დასრება შეხინა იყო უფლისთან დასრება გამჩენი შეხინა იყო ანუ სამყოფელი იყო тазარი არის ადგილი სადაც იმყოფებოდა გამჩენი და მასიახი რომელიც მო მასაც იქნება სამყოფელი იგივე ზეციური იერუსალიმი რომელიც ჩამოვა მשיა ხეს ძრო სწ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემო კარგებო ამის გამო ამოს დავით חמלהכי რომ გამოსທховуתו תховуתו და אבדרותו და სულ מלאך לחנסו 28 მაის ანუ იგივე 28 יר იქნება ירושליםის დღე יום იერუსალიმ გამიმდა ყოლა თელიზი ისრაელის თელიბრაის სამყაროს მიულოცოს უსათუო მომნიშნლოვანეს დღე იერუსალიმი ეს არის ყოლა კაცობრიობის იმედი და შუქურა და მინდა უსულო მშვიდობა იერუსალიმ შალום შლომო იერუსალიმ ისიახუ ოხავაიხ შალომ აレხემ იერუსალიმ